Bulgarici, ახალგაზრდა naturalista საერთაშორისო ტურნირზე საქართველოს თბილისისა და ქუთაისის ფიზიკა-მათემატიკის სკოლების 6 მოსწავლე წარადგენს. Ტურნირი უკვე რამდენიმე წელია ტარდება და სხვა ამ ტიპის შეჯიბრებებისგან განსხვავდება. Მონაწილეები წინასწარ ამზადებენ საკითხებს და კონკრეტულ თემას იკვლევენ. Საქართველოს ნაკრებს როგორც საკითხების მომზადებაში, ასევე ორგანიზაციულ საკითხებში თბილისის თავისუფალი უნივერსიტეტი დაეხმარა. Გუნდის კიდევ ერთი სპონსორი Liberty Bankia. Imedi qovel twist, kogs tina sa aritis khobi rogo arian momzadebuli.